ყველაზე ხშირად და ყველაზე მეტი შემთხვევა მაქვს, როდესაც პირველივე ხატვაზე მარტივად და ძალიან სწრაფად მატერიალიზდება ხოლმე სურვილები. რატომ ხდება ასე? როდესაც ხატავ პირველად, ხატავ გასართობად. არ გაქვს რაღაც უდიდესი მოლოდინი იმისა, რომ რაღაც საოცარ პრაქტიკას აკეთებ და აუცილებლად უნდა მოყვეს რაღაც საოცარი შედეგი და განსაკუთრებული. ხატავ უბრალოდ იმიტომ, რომ მიიღო სიამოვნება და გაერთო და სწორედ ეს არის ის, რაც განაპირობებს იმას, რომ სურვილი მატერიალიზდება ძალიან სწრაფად. მაქვს შემთხვევები ერთ დღეში, ორ დღეში, სამ დღეში. მეორე მხარეს რა დგება, ანუ როდესაც ხატავ და არ ხდება, ხო, სწრაფად. როგორც კი იწყებ მოლოდინს იმისა, რომ სურვილი ახდეს, ახდეს და რა გზით ახდეს და როგორ მოხდეს და რამდენ ხანში, აი ეს ტვინით გაწერილი რაღაც სცენარები ყოველთვის აჩერებს, ან ანელებს, ან საერთოდ აჩერებს მიზნის მატერიალიზებას. ამიტომ უბრალოდ ხატეთ, გაერთეთ და მიიღეთ სიამოვნება.